Yo! არ ვიცი ვინ ხარ, მაგრამ მინდა გაგინო. იცოდე, ცხოვრებაში. Yo! ეგეთი რეპები. ეგეთი ტრიფებს რო სულ ყველა ფერსუფლების დარღვევა დიღებს და ცრემლების გადმოღორას იწყებს იმათი გრძნობები, ამათი განცდები, როგორც ჩანს ტრაკის უთამაშოთ იწყენთ. მე მაინც გავდისავ ყველა ფერს და ამჩემ მანგოს თუ არავინ მიწყენს. ნეტავი უფლება თუ მოგს რომ სახში გავაკუო ბაია. პატარაია სგარეში არ როგორ ვისუნკო სასამართლოში სიბილის გარეშე. შევეცირებს რომელიც არავის ეწყინა. შევეცი მოქნეულ ხელს რომელიც არავის ეტკინა. შევეცი სიმღერის ტექსტს რომელსაც საწუთად დარჩევენ. შევეცი მორალურ კოდექსს თუ სიტყვას არ გარჩენენ მაშინ თუ საბუთს არ აჩვენებ. შევეცი ეთიკას თუ ის არ შეგიცვლის საერთო სურათს. შევეცი სულ ყველას გრძნობებს თუ გრძნობების პატრონმა დაიმსახურა. აბაჩი ამჩნევდი რო ტრაკის თამაშმა დაისადგურა. აბაჩი ამჩნევდი რამდენმა გოიმა ამიცვალ წონა. აბაჩი ამჩნევდი თუ როგორ გახდა ერი ემოციური. ყველა სწინს როგორ წერ, ყველა ხას, ყველა ბარს, ყველა ტექსტს, ყველა ფანს, ყველა ტვინს როგორ ხავ, ყველა სწინს როგორ ვისავ, ყველა ფანს, ყველა კოინს, ყველა კანს, ყველა პროდ, ყველა ტვინს როგორ. ვარ ამაგარია რა ე? ყველა ბონქს, ყველა ფანს, ყველა ჯენობით კაი არის ძალიან. ყველა ფაი, ყველა ბოს უსუნთქავ, მე რო ვისავ ყველა ფანს, ყველა კოინს, ყველა კანს, ყველა ტრაკს, ყველა ხანს, ყველა ტვინს როგორ ხავ, ყველა ტვინს როგორ ხავ, ყველა ტვინს როგორ ხნავს, ეჰ, ტვირცა და ბარკს, ეჰ, ტვირთავს ამ თავს, ეჰ, უნდა უსმინო, უნდა დაუჯერო თუ არა და გაგაკროს ჯვარზე. არ მინდა მათი არაფერი, რადგან თავ ვისი არაფერი აქვთ, ეჰ, თუ შენ კაცი ხარ მაშინ უნდა აწიო ყანწი ამაყათ უნდა, ჯიბეში სულ ქონდეს დანა უნდა, ბეჟაზე იდგე ამაყათ უნდა, ფიამოწია მერი ჯვარი აწიო, აწიო კო ყველა ურჩულო უნდა, თავი გაწირო რისთვის არ ვიცი. ეს ეხა ეს ტიპი არის? დათომეზა, ეხა ვინც ვღერის? ეგა? აწიო და უნდა სმოგოს მე მოვუტყნა უნდა. ნარის მე ფეგემონი ლორდი რომ მითხას რა არის. რა ხარ ხმაკ? გიაკინავს მარგინალს უწარეს წადილს რადგანაც ჯერასწორს საწოს ჩადის სწორს არასწორს გავასწორებ ჩემს სწორზე თუ გინდა ფრიდომ აღმოშთი ნოლზე ძალაბრბოში თუ აჯერებ ფასს ფასეულობას ბლეფას. მაგარი ხმაკ ძან სამო თემარო შენია მომეწონა და აქ შენი რო ყველა გმონებს ხო თავად მონებს ხო რადგანაც ძალიან გვიდა რომ ვიციოთ ხო ამიტომ ის უკერს მოსასმენად სასიამოვნო რა სოკარცი სოდის რადგანაც წვინს მაგრე ხნავს ყველა წინს როგორ წერ ყველა ხას ყველა ბარს ყველა ტექსტს ყველა ფანს ყველა ტვინს როგორ ხნავს ყველა სწინს როგორ ვისავ ყველა ბანს ყველა კოინს ყველა კანს ყველა პროდ ყველა ტვინს როგორ ხნავს ისევ ჩამ ყველა ბონქს ყველა ბანს ყველა ჯოინტს ყველა ბოთლს ყველა ფაი ყველა ბოს უსუნთქავ მე რო ვა დათომეზა განა ვიცოდი ეს ეთხოვდე თუ იყო თავო სახულს მაო ყველა ხან ყველა ტვინს ეი იო წავიდა სპიქსი და დათომეზი არ გეშლება სპიქსი და დათომეზი ფის ერთად სამი საღი ას რომ არის ერთზე უკეთესი ეს ხლებს ხრუებს ყველას გადაეცილო სისტემას რუტინას სიგაჯეს ვებძვით საერთო ძალებით გვინდა რომ ამანთო ციბნელე ციბნელის ზედეს შევეცით ჩვენ სანსალკე ვერაფერ შევცვლით ვიცით მიხვდები თუ ამას შენ სწით უნდა აუ რა მაგარია ბიჭო ყველა კრუს ყველა კლეს ვისაც შურს ხლეზე გვდენს ყველა შოუს პრეზიდენტს ყველა ტელეფონში ჩემი გაი მინიმუმ ფაილში უეჭველი. იარაფერია, მარა პრობლემები არ დაგველია და იმდენი და ისეთია სიგოი მე მეკულია მერია და ყლეზე დავიკიდე ყლერომელია. მე ვარ მე მატიანე რომელმაც გამოვიარე დიდი გზები და მუდამ ჩემი ეზრი გაგიზიარე. ყველას ჩემი მუთხარი და მე ჩემი ცვაღიარე და წერ არა ვინ არა მე და მაგიზიანებ. და ვისი არა ვისი ჩემი პური ანალიზი. დისი ვარ მე ისეც ხონ ვისი არა ის. მიუშვიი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 
როგორ ვისაუ ყველა ბანს ყველა გოინს ყველა კანს ყველა პროდო ყველა ტვინს როგორ ხავს ისაუ ჯამ ყველა ბონკს ყველა ბლანს ყველა ჯოინტს ყველა ბოტლს ყველა ფაი ყველა ბოლს ისაუ ძკავ მე რო ვისაუ ყველა ბანს ყველა გოინს ყველა კანს ყველა ტრაკს ყველა ხამს ყველა ტვინს როგორ ხავს ბრავო საუკეთ მო ეს მუსიკა არ ვიცოდი და უკვე შემიძლია თქვა ერთ-ერთი ყველაზე კარგი ქართული სიმღერა არის რეპი რაც მომისმენია რა თან ტრიო რო არის ძალიან გამისწორდა საერთოდ ძირითადად ხო დუო არის ხოლმე ტრიო ძალიან ისუათად მინახავს რა სიმღერები და ძალიან მომწონს ხოლმე მე პირადად ეგეთი რაღაცები იმიტომ რომ სუ სხვა ის იგზნობა რა ეგრეთ წოდებული ქიმიას რო ეძახიან ხო ხდები და აი ერთმანეთს ეს არტისტები როგორ ეწყობიან და როგორ უბავენ მხარს რა სხვადასხვა ყველა სხვადასხვა შესრულების სტილი აქვს სხვადასხვა ხო ხდები ჟანს რეპაუზოგიან მღერის და ძალიან მაინტერესებს ხოლმე. კაროჩე, როგორ მოუხდებიან ერთმანეთს, რა ეს რეპერები ხოლმე. კიდე უცხოები, კიდე ქართველები რომ ვიკითხოთ.